თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია რუსთავში იმყოფებოდა ვრცლად რამდენიმე წუთში ქრონიკაში. Ქალაქში ამ დროისთვის საგზაო შეფერხება ორ მონაკვეთზეა. Პოლიეთილენის პარკები და დაბინძურებული გარემო, ვინდა როგორ უნდა იზრუნოს ქვეყნის ეკოლოგიურ მომავალზე. Sagam should be Sakomo Cartis telecompanies, Birta Pirater, Shimusha Basitska, Informatio Samsa, Holy Chronica, Adris Towers, Sechlevs, Ligaturia, Shuligagat Snoot. Tausipal Democrat, a bis leader, Irak, Lelasania, Rustav Shim, Kopopoda, but is leader Mamosaklo Basta Shehodra, be a great or the Bulistambulis, Bazaris territory, than Dietzoda, Regional Lopishi, Dastrula, said that Garda Miss Organizatis, Tamshdomare Zaradina. Tamasatris Kamalobashi, Chronicis, Kadam Rabich Kupi Mushaota. Თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია რუსთავში დილით ჩამოვიდა და ადგილობრივი ორგანიზაციის წევრებთან ერთად ქალაქის სოციალური მდგომარეობის შესახებ ინფორმაციის მისაღებად ბაზარს ესტუმრა. Პარტიის ლიდერი ეგრეთ წოდებული სტამბულის ბაზრის მოვაჭრეებს გაესაუბრა და მათ სოციალურ პრობლემებს გაეცნო. Basuhedo, Zalian Gaguchi, the Bazar Zalian Gauchi, the Ari Sakonilima, Cola Periguac Magra, Hidueliara Cosa, Ratke, Tuadatria, Tanha, Raperuna, Mimaskala, Twitzhoro, Jerovit, Rashok, the Bahla movie, the Smichida, Albat Moismas, Halkin Gomario, was a guy to Alice in Salvation. Halki Arjemodis, Magam Raknas, Raknas, Zeda, Halki Aravin Arjemodis, where a person did it. Asetadilla, Sigrznova to Ramdenat, Social Rat. შეჭურებული ამ მთელი ქვეყანა, იმიტომ რომ ყველა მეუბნება რომ 90-იანი წლების მერე ესეთი შეჭურებული საზოგადოება არ ახსოვთ, ესე იგი პრაქტიკულად მყიდველი არ არის შემოსული. Ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხში ფული არ არის. Მხოლოდ ერთი და იგივე ხალხი აკეთებს 25 წლის განმავლობაში ფულს მთელ ქვეყანაში. Მთავრობა ერთმანეთის ჭამას და გინებაში ხარჯავს დროს. Მერე დეპუტაცია, ყოველი დეპუტატი, რომელიც აქ მოდიოდა და წინასწარ კამპანიას ატარებდა პირდებოდა ამ ხალხს უკეთეს. Იმის მერე არც ერთი არ მოსულა. Ჩვენ თავისუფალი დემოკრატები არაფერს არ უპირდებით, გარდა იმისა, რომ მეტ ხალხს, მეტ ადამიანს მივცემთ შესაძლებლობას, რომ კეთილდღეობა მოიპოვოს საკუთარი შრომით და ეს იქნება ჩვენი მთავარი ამოცანა. Შეუწყოთ მცირე და საშუალო ბიზნესს ხელი. Მოგვიანებით ირაკლი ალასანიამ პარტიის სხვა წევრებთან ერთად ოფისში გადაინაცვლა, სადაც მას გარდაბნის მოსახლეობა უკვე ელოდა. Თავდაპირველად მოხდა გარდაბნის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარედ გია მოლაშხიას წარდგენა. Მოგვიანებით კი შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. Დიალოგის დროს რამდენიმე პრობლემა გამოიკვეთა, რომელიც გარდაბნის მოსახლეობას განსაკუთრებით აწუხებს. Ბაზიანის დასახლებას 20 წელი წადია, სასმელი წყალი არ აქვს. Რა თქმა უნდა, ხო უმთავრესი ეს არის, რომ ხალხს წყალი მიაწოდო და უწყურვლით არ დახოცო ისა შენი მოსახლეობა. Plus ტრანსპორტი, გზა, 1000 რაღაცა პრობლემა. Ჩვენ გარდაბანში ვიწყებთ სერიოზულ მუშაობას, იმიტომ რომ ეს მიტოვებული მხარეა პრაქტიკულად. Ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა გარდაბნელებისთვის. Წყალი არ არის, გაზი არ არის მიყვანილი, გზები არის საოცრად სულ მდგომარეობაში და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ ზურგი შეაქცია ხელისუფლებამ გარდაბანს. Ამიტომ ჩვენ ამას უნებრივია ძალიან სერიოზულად აღვიქავთ. Დღეს იყო პირველი დღე, სადაც უკვე დაიწყეთ ჩამოყალიბება ჩვენი რაიონული ორგანიზაციის. Ეს იყო პირველი შეხვედრა, მე უკვე ადგილზე ჩავალთ გარდაბნელებში, სოფლებთან გვექნება ურთიერთობა. Თავისუფალი დემოკრატების ლიდერის ირაკლი ალასანიას ვიზიტი რუსთავში საბოლოოდ ქალაქის ვეტერანებთან შეხვედრით დასრულდა. Ქალაქში ამ დროისთვის საგზაო შეფერხება ორ მონაკვეთზეა. Ამის მიზეზი კი ინფრასტრუქტურული სამუშაოებია, რომელსაც ქალაქის მერია ახორციელებს. Პროექტი მიზნად მძღოლებისა და ფეხით მოსიარულეთათვის კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურის შექმნას ისახავს. Რუსთავის მერიამ ქალაქში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაიწყო, რის გამოც ორ საგზაო მონაკვეთზე მოძრაობა დროებით შეზღუდულია. Ამ დროისთვის კოსტავასა და მეგობრობის ქუჩის დამაკავშირებელი ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოები უკვე დაწყებულია. Იგეგმება ასფალტის ახალი საფარის დაგება, ტროტუარებისა და დაწვენილი გაზონების მოწყობა. Სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ახორციელებს, რომლისთვისაც ქალაქის ბიუჯეტიდან 270,000 ლარია გამოყოფილი. Ხიდის რეაბილიტაცია 66 სამუშაო დღეში დასრულდება. Იქნება ძველი ასფალტის ფენა, თვითონ ძველი ბეტონი რაც არის, ძლიანად იქნება ფილებამდე. Მერე ვიწყებთ ტემპერატურის შოვები კეტება, სადაც გარები რა ტემპერატურის შოვები და მერე ხელახლა ბეტონის დაგება წავა და ასფალტის ფენა 7 სანტიმეტრიანი. Იგივე არის ტროტუარები, ორივე მხარეს ტროტუარების გაკეთება. Თვითონ ხიდის მოაჯირების შეღება იქნება. 66 სამუშაო დღე არის განსაზღვრული.
და ბიუჯეტში გამოყოფილი იყო აღნიშნულ სამუშაოებზე დაახლოებით 270,000 ლარი. სამუშაოები ასევე მიმდინარეობს ფიროსმანისა და დუმბაძის ქუჩების კვეთაზე, სადაც გზის სავალი ნაწილის გაფართოება მიმდინარეობს, რომელიც მძღოლებისთვის გადაადგილებას გაამარტივებს და კომფორტულს გახდის. პროექტის ფარგლებში მოეწყობა ტროტუარებიც. სამუშაოებისთვის მერიის ბიუჯეტიდან 27,000 ლარია გამოყოფილი და მისი დასრულება ერთ თვეში მოხდება. ქალაქში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს რუსთაველი მოსახლეობა, განსაკუთრებით კი მძღოლები, დადებითად აფასებენ. ფიროსმანისა და დუმბაძის შუა გზის მონაკვეთის გაგანიერება ხდება დღევანდელ პირობებში. ჭრით და ვაგანივრებთ ამ ქუჩას, ასევე გვერდით ამხარეს ვაყენებთ ნატ პლაფონებს, თავისი ტროტუარებით იქნება გაკეთებული და თავის შემძეებით ყველაფერი. რა თქმა უნდა, კარგი არის ინფრასტრუქტურა, თუ მოეწყობა, მაგრამ მოძრაობისთვის პრობლემა ნამდვილად არ შექმნილა. ანუ სიფართეს კაი ქონდა და მოძრაობითაც ნორმალურად მოძრაობდა. შეფერხებაც იყო დაზიანების გამო. ქალაქის თვითმმართველობა მიმდინარე წელს ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე ჯამში 17 მილიონ ლარზე მეტს დახარჯავს. დღესდღეობით მესხიშვილის ქუჩა დატბორილი იყო და მთელი დღის მანძილზე ტერიტორიაზე წყალი მოედინებოდა. მისაზი კანალიზაციის სისტემის გაუმართავობა გახდა. კომპანია რუსთავისწყლის თანამშრომლებმა დაზიანების ადგილზე პრობლემის აღმოსაფხვრელად სამუშაოები უკვე დაიწყეს. სავარაუდოდ დაზიანებულ მონაკვეთზე სამუშაოები ხვალდასრულდება. მოსახლეობის თქმით, აღნიშნულის გამო მათ მთელი დღის მანძილზე ტერიტორიაზე გადაადგილება უჭირდათ. დღესდღეობით დაიწყო. და რა მოხდა რა საუბრობს? არ მოსულა არავი? აი კარიანი მგონი აკეთებდა. რო გამოვდივარ დილას უსუნი დგას და საშინელება. არ ვიცი, უნდა გააკეთონ, ეგრე როგორ შეიძლება წყალი მოდის და მოდის. რამდენი ხანია? არ ვიცი, ეხლა ხედავ რომ ჩვენ უბანშიც არის, აქამდე არ იყო. არ ვიცი რა, ისე იქ დიდი ხანი კი მოდის, მთელი ზაფხულშიც მოდიოდა. მოქალაქეთა გაერთიანება სახალხო ხელისუფლებამ რუსთავში საკუთარ მხარდამჭერებთან პირველი შეხვედრა გამართა. პარტიის წარმომადგენლებმა ამომრჩეველს პარტიის სამომავლო გეგმები და ძირითადი მიმართულებები გააცნო, რომლის განხორციელებასაც ისინი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გეგმავენ. პარტიის გენერალური მდივნის თქმით, მათ ხელმოწერების შეგროვებაც დაიწყეს და ქვეყნის მასშტაბით გაერთიანება სახალხო ხელისუფლებას უკვე 80,000-ზე მეტი ხელმოწერა აქვს შეგროვებული. პარტია აქტიურ შეხვედრებს სხვა რეგიონებშიც გეგმავს. ჩვენ თავი მიზანი არის, რომ ხელისუფლება დაუბრუნოთ ხალხს. ეს შექმნა სიტუაციამ დღევანდელმა, დღეს საქართველოს შექმნა სიტუაციამ განაპირობა, იმიტომ რომ ხელისუფლება დღეს აქ ხალხის მოსახლეობის, საქართველოს მოსახლეობის აღმრჩევლის 30%-ის ნდობის მანდატი. დღეს სამწუხაროდ ჩვენ ყველა ვიჩვენ გარშემო დღეს ტრიალებს თავის ძროზე 2012 წელს ყველაფერი გავაკეთეთ, რომ წინა ხელისუფლება გაგვაშვა. მაგრამ სამწუხაროდ ის გეგმები, ის პროგრამა, რაც დადებული იქნა, რასაც ყველა მხმალი ვეცით, არ განხორციელდება. რუსთავის ჯვრის განათება სავარაუდოდ მარტის შუა რიცხვებში მოხერხდება. ჯვარი უკვე ორ კვირაზე მეტია ჩამქრალია. რუსთავის IP უზრუნველყოფაში აცხადებენ, რომ გარკვეულ მონაკვეთზე ტექნიკური დაზიანება მოხდა. დაზიანებული მონაკვეთი კი საკმაოდ მაღალ წერტილში მდებარეობს და სპეციალური ტექნიკის გარეშე მისი შეკეთება შეუძლებელია. უზრუნველყოფის დირექტორის განცხადებით, მძიმე ტექნიკაზე, ეგრეთ წოდებულ ამწეკალათის შეწყვეტაზე რუსთავის მერიამ ტენდერი უკვე გამოაცხადა და მას შემდეგ, რაც აღნიშნული ტიპის ტექნიკა რუსთავში ჩამოვა, დაზიანებული მონაკვეთის რეაბილიტაცია მოხდება. რაც შეეხება მეგობრობის გამზირზე არსებული კორპუსების დეკორატიულ განათებებს, გუშინღამით აქაც დაზიანება მოხდა, თუმცა ამ დროისთვის განათებები ჩართულია. მცირე დაზიანება იყო ცოტა ხნის უკან, ჩვენ შევასწორეთ, მერე ისევ განმეორებით დაზიანდა და აღმოჩნდა, რომ უკვე ტექნიკის გარეშე უძლურები ვართ და ცოტა ხანი მოგვიწევს ჩამქრალი ჯვარის ყურება. ისე დაახლოებით ალბათ იმთვის შუა რიცხვებისთვის ველოდებით ტექნიკას. რაც შეეხება სხვა დეკორატიულ განათებებს, თითქმის ყველა წესრიგშია, ჩვენ ვახერხებთ ასე თუ ისე შენარჩუნებას, ყველა წესრიგშია. თუ გუშინ გამოირთო, თუ სწორად მახსოვს, ერთი ღამით გამოირთო მეგობრობის 35 ნომერი და შეძელით შეკეთება დღეს, ამაღამ ჩართული იქნება ესა.
საქველმოქმედო კონცერტი რუსთავის თეატრში დახმარებისა და ინტეგრირების ლიგის ორგანიზებით გამართულ ღონისძიებაში მონაწილეობა სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოსულმა მომღერლებმა მიიღეს. ბილეთებიდან შემოსული თანხით კი აქციის ორგანიზატორები რუსთავის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცენტრის ბენეფიციარებს დაეხმარნენ და მათი საჭიროებების მიხედვით საჩუქრები შეიძინეს. საქველმოქმედო საღამოებს დახმარებისა და ინტეგრაციის ლიგა რუსთავში უკვე მეათე წელი ატარებს. აქციის მიზანს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დახმარება და მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია წარმოადგენს. დღევანდელი ჩვენი ღონისძიება ეძღვნება ამ ქალაქში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს და არამარტო დღევანდელი აქცია, არამედ საქართველოს მასშტაბით ყველა დიდ ქალაქსა და რაიონში ვატარებთ ასეთ აქციებს. იმ ქალაქში ვიზიდავთ ამ კატეგორიის ბავშვებს თავისი ოჯახის სრული შემადგენლებით, ვატარებთ მათის უფასოდ კონცერტს. ამავე დროს ამ ბავშვებისთვის კეთდება საჩუქრები, რომლებიც პირადად ამ ბავშვებს ურიგდებათ ცენტრში. ეს უკვე მეათე აქცია რუსთავში ჩვენი ორგანიზაციის მიერ ჩატარებული. ახალგაზრდა პოეტის ლაშა ბიბიჩაძის წიგნის პრეზენტაცია რუსთავის თეატრის მცირე სცენაზე პოეტმა რუსთაველებს წიგნის სახელწოდებით „კაუჭი“ წარუდგინა. კრებულში ახალგაზრდა შემოქმედის 70-ზე მეტი ნამუშევარია შესული. დამწერ საზოგადოებას დღესვე პოეტის ლექსების კრებულის შეძენა შეეძლო. საღამოზე ახალგაზრდა პოეტებმა ბიბიჩაძის შემოქმედებიდან რამდენიმე ლექსიც წაიკითხეს. ავტორის თქმით, მას იმედი აქვს, რომ ახალი ნამუშევარი საზოგადოებისგან ჯანსაღ კრიტიკას და შეფასებებს მიიღებს. წიგნის პრეზენტაცია რუსთავის ახალგაზრდა ხელოვანთა ასოციაციის მიერ იყო ორგანიზებული. ბოლო ორი წლის ნამუშევრებიდან ამოკრებელი ნაწარმოებები დღეს მოხდა მისი წარდგინება რუსთაველი მკითხველის, რუსთაველი მაყურებლის, რუსთაველი მსმენელის წინაშე. მიმდევრებ, რომ ცოტა კრიტიკასაც დაიმსახურებს, ცოტა მოწონებასაც დაიმსახურებს და ეს იქნება ის ნაბიჯი, რომელიც ყველა შემოქმედმა უნდა გადადგას მომავალი გზის გასაგრძელებლად. მარიხუანას დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით მოსახლეობის პოზიცია ორად იყოფა. დეკრიმინალიზაციის შესახებ კანონპროექტის კენჭისყრა გადაიდო. პარლამენტმა აღნიშნული კანონპროექტი გუშინ პირველი მოსმენით განიხილა. ინიციატივის თანახმად მარიხუანას კანაფისა და კანაფის ფისის მცირე ოდენობით გასაღების გარეშე მოხმარება სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადი არ უნდა იყოს. მარიხუანას მოხმარების გამო სისხლის სამართლის კოდექსიდან პატიმრობის ამოღებას მხარი დაუჭირეს იურიდიულმა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტებმა. წინააღმდეგ იყო ჯანდაცვის კომიტეტი. კანონპროექტს კენჭს 2 მარტს უყრიან. უნდა იყოს. რატომ? იმიტომ რომ ნარკოტიკია. ერხუდები, რატომ უნდა იყოს დაშვებული და ალბათ უნდა იყოს დაშვებული იმ გაგებით, რომ ახალგაზრებს ასე უნდა ვერ გეტყვი ჩემო კარგო, ჩემი აზრი ასეთია, რომ საჯელი არა, მაგრამ აი თან დაკანონებაც, რა ვიცი. რა ვიცი, ჩემს თან იყოს მოხმარებადი ეს. ანუ უნდა ისჯებოდა? კი. ჩაზილი მარიხუანის მომხმარებლებს კრიმინალება და იმიტომ მეც ასოფეკა არ უნდა ისჯებოდეს კანონით. ანუ მარიხუანის მოწევისთვის არ უნდა იჯდეს. საქართველოში ერთი მოსახლე საშუალოდ 525 ერთჯერად პოლიეთილენის პარკს მოიხმარს წელიწადში. მაშინ როცა ევროკავშირში ეს მაჩვენებელი 200 პარკია ერთ ადამიანზე. გადაყრილი პოლიეთილენი მნიშვნელოვან ზიანს აყენებს გარემოს, თუმცა ჩვენს ქვეყანაში დღემდე პოლიეთილენის გამოყენებასა და მისი ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით საკანონმდებლო რეგულაცია არ არსებობს. სოფლიოში ერთი წამის განმავლობაში მილიონზე მეტი პოლიეთილენის პარკი იყრება, რომელიც ბუნებაში 10 საუკუნეზე მეტხანს რჩება. პრობლემა მწვავედ დგას რუსთავშიც. რა ზიანს აყენებს პოლიეთილენი გარემოს და რა უნდა გავაკეთოთ ზიანის შესამსუბუქებლად? ნახეთ ქრისტინა ასლამაზაშვილისა და გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტი. ალბათ ყველას გვინახავს რუსთავში ხეებზე, გზებსა და მდინარის პირებზე შეფენილი და ჰაერში მფრინავი პოლიეთილენის პარკები. სტატისტიკის მიხედვით მსოფლიოში ერთი წამის განმავლობაში მილიონზე მეტი პოლიეთილენის პარკი იყრება, რომელიც ბუნებაში 1000 წელზე მეტხანს რჩება. მათ შეგროვებას კი დიდი დრო სჭირდება. პოლიეთილენის ნარჩენების გაუნებლების ერთადერთი გამოსავალი მათი შეზღუდული რაოდენობით გამოყენება. პრობლემა განსაკუთრებით აქტუალური ხდება ქარიან დღეებში, როდესაც ქუჩაში დაყრილი ნაგავი დიდ მანძილზე ვრცელდება. მოსახლეობა ფიქრობს, რომ ამ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი მისი აკრძალვაა. როგორც ყველა ქვეყნებში ხდება, უნდა ხდეს ქაღალდის პაკეტებში. მაგრამ სამწუხაროდ არა საქართველო იმ დონეზე, რომ ქაღალდის პაკეტებით მოგემსახურონ. ვიცით, რომ მაღაზიებში ამასაც ფასით გვაძლევენ. ძალიან დააბინძურებს გარემოს, მაგრამ რა ვქნა, სხვა გამოსავალი არა. მაგრამ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ხალხმა ალბათ, რომ არ დავყაროთ ძირს, არ გადავყაროთ გარეთ. ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ
მუშინ ქარის დროს ერთ-ერთი ბოთლი მოხვდა თვალში და რა უნდა მოხდეს ამის საწინააღმდეგოდ არის ის რომ ხალხმა არ უნდა გადააგდოს ის ქუჩაში არის ნაგვის ყუთები სადაც შეიძლება მოთავსდეს ნაგავი და არ შეიძლება ამის სროლა აივნიდან და ძალიან გთხოვთ არ გაკეთოთ ესეთი რამ ძალიან ხშირად ხედავ თუნდაც ხეებზე რაც არის კატასტროფული და ძალიან დიდი პრობლემაა ეს ქალაქისთვის რა ამიტომ ამისთვის რაღაც სპეციალური ან გამოიყოს თანხან ადამიანები უნდა გამოიყოს რომელიც მოაგვარებენ ამ პრობლემას ან შეგნება უნდა გავზარდოთ მოსახლეობის რომ პოლიეთილენის პარკი ჩავყავთ თუნდაც ნაგვის ქუჩაში ესაა ძალიან დიდი პრობლემა და ძალიან კატასტროფული შედეგის მომტანი ჩვენს ქვეყანაში დღემდე პოლიეთილენის გამოყენებისა და მისი ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით საკანონმდებლო რეგულაცია არ არსებობს. იტალიაში პოლიეთილენის გამოყენება 2010 წელს აიკრძალა და მის ალტერნატივად ქაღალდის შეფუთვას იყენებენ. გასულ წელს ამ საკითხზე მუშაობა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრომ დაიწყო, თუმცა საკითხი კვლავ იდეის დონეზე რჩება. არასამთავრობო ორგანიზაცია სიქა გარემოს დაცვის საკითხებთან დაკავშირებულ პროექტებზე ხშირად მუშაობს. სიქას აღმასრულებელი დირექტორი მიიჩნევს, რომ პრობლემის შემსუბუქებაზე მუშაობა მოქალაქეობრივი თვითშეგნებისა და ცნობიერების ამაღლებით უნდა დაიწყოს. მაღაზიაში რაც არ გჭირდება ის ცილთმის პარკები არავიღოთ. ან კიდევ უკეთესი გამოვიყენოთ ჩვენი ჩანთა თუნდაც ნაჭრის და ასე შემდეგ რომ არ იყოს საჭიროება რომ პლასტიკური ჩანთები და ცილთმის პარკები გამოვიყენოთ. მეორე რაც ყველა შეგვიძლია გავაკეთოთ ის რომ ეს ცილთმის პარკები გამოყენების შემდეგ მივიტანოთ ნაგვის ურნამდე და იქ ჩავაგდოთ და რა იქ სადაც შევწყოთ მის მოხმარებას ასე ვთქვათ. ეს არის ელემენტარული დონეზე რაც თითოეულ ჩვენთაგან შეგვიძლია გავაკეთოთ და დამიჯერეთ არ არის ცოტა და ამას ექნება მყისიერი შედეგი. შესაბამისად იმის შესაბამისად რაც შემცირდება ცელფნის პარკების მოხმარება ბაზრის კავნებიდან გამომდინარე შემცირდება მისი წარმოება, თუმცა აღარ იქნება მოთხოვნა. თავისი ქიმიური შემადგენლობის გამო პოლიეთილენი ასეული წლების განმავლობაში რჩება ნიადაგში და რთულად იშლება. ერთჯერადი პოლიეთილენის მდინარეებში, ტბებში, ზღვებსა და ოკეანეებში მოხვედრის შედეგად წელწადში მსოფლიოში 1 მილიარდი ზღვის ფრინველი და ძუძუმწოვარი იღუპება. ქრონიკა ეთერში რამდენიმე წუთში სხვა სიახლეების დაბრუნდება. ქრონიკა პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის სახლში სოციალურ საგანმანათლებლო მედია პროექტ ეტალონში მონაწილე მოსწავლეთა შესარჩევი ტური გაიმართა სადაც მარნეულის მუნიციპალიტეტის ქართული და აზერბაიჯანული საჯარო სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს მონაწილეობა შესარჩევ ტურში მონაწილეობას 58 საჯარო სკოლის 60 მოსწავლე იღებდა გამარჯვებული მოსწავლეები ინტელექტუალურ თამაშში მიიღებენ მონაწილეობას 57-ია თუ არ ვცდები მუნიციპალიტეტი და ქალაქ შორის რაც საქართველოსში ვატარებთ აი ესე ადგილზე ჩასვლის და აბსოლუტური რეკორდი მოხსნა მარნეულმა. მონაწილეთა რაოდენობის მიხედვით, მრავალ ეროვნული შემადგენლობის მიხედვით და რა თქმა უნდა მიღებული შედეგების მიხედვით. 100%-იანი შედეგები აჩვენა ბევრმა სხვადასხვა ძალიან საინტერესოა რომ მათ შორის აზერბაიჯანელებმა, სომხებმა, მაგრამ ყველაფერი გადაწყვიტა დრომ. პირველ რიგში ეს არის რა თქმა უნდა თავდაჯერებულობა ალბათ რაც ამ პროექტმა ამის მერე მომსა აქამდე რა თქმა უნდა ჩემი სოდნის მჯეროდა მაგრამ ამ პროექტმა მომსა იმის შანსი რომ ჩემ სოდნაში დაურწმუნებულიყავი და რა თქმა უნდა ეს თავდაჯერებულობა ძალიან მნიშვნელოვანია მომავალი წარმატებისათვის რაც უფრო განათლებული და წარმატებული თაობა გვეყოლება მის უფრო კარგი მომავლის საშინებას შევძლებთ ჩვენ მომავალი თაობა ქორეოგრაფიული ანსამბლის ენგურის წარმატება ესპანეთში ანსამბლმა ხელოვნების ფესტივალში მიიღო მონაწილეობა და გრან-პრის მფლობელი გახდა. ესპანეთში გამართულ ფესტივალში სულ 5 ქვეყანა იყო ჩართული. ანსამბლმა საკუთარი რეპერტუარიდან სულ 4 ნომერი წარადგინა. აფხაზური, მთიულური, სვანური და პოპური. ამ ქორეოგრაფიული შესრულებით ანსამბლი ენგური მარნეულში საპრიზო ადგილით დაბრუნდა. ანსამბლის შემადგენლობაში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებიც არიან. ცეკვავით ცეკვეთ 4 2 იყო საკონკურსო და 2 იყო უკვე გალა კონცერტისთვის სადაც უკვე დაგვაჯილდოვეს ვიცეკვეთ აფხაზური ცეკვა ვიცეკვეთ სვანური ცეკვა ვიცეკვეთ თიულური ცეკვა და ვიცეკვეთ პოპური ცეკვა სადაც ყველა ცეკვის და კუთხის ხასიათი ვაჩვენეთ ჩვენს ესპანელ მაყურებელს ახლა კი უცხოეთის სიახლეებს გავეცნოთ ბრიუსელში
ბრიუსელი და ლონდონი დიდი ბრიტანეთისთვის შეღავათებზე შეთანხმდნენ. სამიზე ევროკავშირის ქვეყნები შეთანხმდნენ იმ რეფორმის პაკეტზე, რომლის რეალიზებაც დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლას აიცილებს. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის დევიდ კემერონის შეფასებით, ქვეყანამ ევროკავშირში განსაკუთრებული სტატუსი მიიღო. მიღწეული შეთანხმების თანახმად, მომდევნო 7 წლის განმავლობაში ლონდონი ევროკავშირის სხვა ქვეყნებიდან ჩასულ იმიგრანტებს სოციალურ დახმარებას არ გადაუხდის. როგორც BBC წერს, კემერონი სავარაუდოდ ორშაბათს განაცხადებს, რომ ევროკავშირში დარჩენა არ დარჩენის საკითხზე რეფერენდუმი 23 ივნის ჩატარდება. მოლაპარაკებები დიდი ბრიტანეთის სტატუსზე ბრიუსელის სამიზე დაახლოებით 40 საათს გაგრძელდა. Moskovში საპარლამენტო სესია ოპოზიციის წარმომადგენლებმა ცრემლსადენი გაზის გამოყენებით ჩაშალეს. პარალელურად საკანონმდებლო ორგანოს შენობასთან რამდენიმე ასეული დემონსტრანტი შეიკრიბა და მთავრობის გადადგომა მოითხოვა. ოპოზიცია მთავრობას მოუწოდებს უარი თქვას სერბეთთან შეთანხმებაზე, რომელიც ეთნიკურ სერბებს კოსოვოში ავტონომიურ უფლებებს უზრდის. Italian მწერალი Umberto Eco 84 წლის ასაკში გარდაიცვალა. მწერალს მსოფლიო აღიარება რომანმა ვარდის სახელი მოუტანა. ციგნი პოსტმოდერნისტული ლიტერატურის კლასიკად ითვლება. 1989 წელს კი ციგნის ეკრანიზაცია შეიქმნა. მწერალი სიცოცხლის ბოლომდე აქტიურად აგრძელებდა ახალი პუბლიკაციების გამოქვეყნებას. გასული წლის იანვარში კი ეკოს კიდევ ერთი რომანი ნომერი 0 გამოქვეყნდა. Umberto Eco ასევე წერდა საბავშვო წიგნებსა და კრიტიკას. ახლა კი ნახოთ, როგორი ამიდია მოსალოდნელი ხვალ ჩვენს რეგიონში. Წალკაში ნავარაუდევია დღისით პლუს 1 ღამით მინუს 7 გრადუსი. თეთრ წყალში დღისით 2 გრადუსამდე გადდება ჰარი, ღამით მინუს 3 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა. დმანისში დღისით 1 გრადუსი სითბო, ღამით 6 გრადუსი ყინვა. ბოლნისში დღისით 6 გრადუსი სითბო, ღამით კი 2 გრადუსი ყინვა იქნება. რაც შეეხება მარნეულს, აქ დღისით 6 ღამით 1 გრადუსი სითბო იქნება. თბილისში დღისით პლუს 7 ღამით მინუს 1. გარდაბაში დღისით 7 ღამით 1 გრადუსი სითბო დაფიქსირდება, ხოლო ჩვენს ქალაქშიც ასევე დღისით 7 ღამით 1 გრადუსი სითბო იქნება. ასეთ იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.